უკაცრავად დემე აქ ცხოვრობს? შენ ამითხარი საიდან მიცნობო? ერთ-ერთ ობიექტზე სადაც მე ვმუშაობ, პროდუქცია შემოაქვს ხოლმე დემეს. შენ ხარ ის გოგო, რო გადაბირიე შვილიშვილი? აი, როცა კარგი ამბავი ხდება, მაშინ მაინცადო ხარ მოუშვი. ხო, ანი უნდა ვნახო და თან ლარიანი არ უნდა მქონდეს ჯიბეში, რა მაგარი ამბავია. აი, მე მომბაძეს მაო. გადავედი 30 ლარიან იაფ აემნებზე. 30 ლარად რას უკეთავ ზომას გაგიცა? ყავა და ხალვა რა სნეკის ფონდში. ორი ყავა თუ შეიძლება. მე და შენ ვიცნობთ ერთმანეთს. არა, და თუ გინდა გავიცნოთ. მე გიგამქვია. მე უცხო მამაკაცებს ეგრე არ ვიცნობ. ხო და მაგის ცოლი, ვიღაც ტიპთან ერთად მშვენივრად ატარებდა დროს. სამსახურიდან მირეკავენ ეთქვა. ბოდიში. იქნებ რა ზეგირეკავენ, უპასუხო. გისმენთ? Cómo estás, Miguel? თქვენ ჭიტაძის საქმესთან დაკავშირებით რეკავთ, ხო? აუ, დემეთ, მობაც გაფიცევ, დაკალი გააცრს რა. ზოგი რა შეუგნებელია რა. აბა. შაბათს. საღამოს 9 საათზე. სერიალი მარჯვენა სანაპირო. ტელეკომპანია TVC-ს ეთერში.